ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხოგაშვილთან ერთად დღის აქტუალური თემა დღემშვიდობის მოგესალმებით დღის არხი გრძელდება ღია ეთერში სტუდიაში მშაობას განვაგზობ ნინი ხოგაშვილი გაიცემის სტუმარი დღეს გახლავთ გია ჟორჟოლიანი პარლამენტის წევრი სოციალ-დემოკრატების წარმომადგენელი მოგესალმებით ბატონ გია და გიხდით უღრმეს მადლობას გადაცემაში სტუმრობისთვის გამარჯობა მიესალმები ჩვენს და მთავარი თემა, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, პარტიების დაფინანსების წესია. დღეს შევეცდებით გავარკვიოთ, როგორ და ვისი ფულით ფინანსდებიან პარტიები საქართველოში, ასევე გავიგოთ, რამდენად ეფექტურები არიან ისინი საკუთარ საქმიანობაში. ასევე, რამდენად რეალურია დაფინანსების წესის ცვლილება, ალბათ ეს ერთ-ერთი მთავარი საინტერესო კომპონენტია და როგორია ზოგადად პოლიტიკოსების მზადყოფნა ამ ცვლილებისთვის. რა რეაქცია შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს? თუმცა, პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს ინფორმაცია. წინას არჩევნო პერიოდისთვის არის ხოლმე დამახასიათებელი ამ ტიპის საუბრები და მეტნაკლებად შესაძლებელია კონდეს მსმენელს ინფორმაცია, თუმცა მივაწოდოთ ინფორმაცია, რა შემთხვევაში იღებენ პარტიები დაფინანსებას და როგორია წესი დღეს არსებული კანონმდებლობის მიხედვით. ბატონო, კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მსმენელებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს ცვლილება თქო და არ ითვალისწინებს დღეს, ასე ვთქვათ, არსებული წესის შეცვლას დღეს. იგულისხმება, რომ ფონდ არჩევნების შემდეგ შეიძლება ეს შეიცვალოს, თუ იქნა პარლამენტის მიერ მიღებული. კი ბატონო. ასე რომ დღევანდელ პარტიებს არჩევნებამდე შეუძლიათ მშვიდად დაიძინონ, ასე ვთქვათ, ვინც ამ დაფინანსებით სარგებლობს, რომ მათ არაფერი არ შეეხებათ. მაგრამ ეს ცვლილება არ არის, რა თქმა უნდა, ორიენტირებული რაღაც კონკრეტული ან პარტიების წინააღმდეგ, ან კონკრეტული რაღაცას არჩევნო, ასე ვთქვათ, პროპაგანდისათვის და ასე შემდეგ. ჩემისას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც უკავშირდება ზოგადად პარტიული საქმიანობის რაობას, პარტიების რაობას, როგორც ისინი ჩამოყალიბდნენ ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში, საზოგადოდ და კერძოდ საქართველოშიც. და რა როლი შეასრულა აქ, ასე ვთქვათ, ამ პარტიულმა სისტემებმა, რომლებიც დაეყდნო პირველ რიგში საარჩევნო სისტემებს, შემდეგ რაღაც ესე გაბატონებულ რაღაც ასე ვთქვათ ტენდენციებს, არა იდეოლოგიურს, მე ვიტყოდი, ანუ უბრალოდ გარკვეულად იდეურ ტენდენციებსაც, თუმცა დღეს ამაზე არ გვაქვს საუბარი. კი ბატონო. მაგრამ და ამავე დროს მნიშვნელოვნად აი ამ წესსაც, რომელმაც უზრუნველყო ინსტიტუციონალური გარკვეული სიმყარე, გარკვეული ტიპის პარტიული სისტემების. ეგ დღეს როგორ ხდება და როგორ იღებენ პარტიები დაფინანსებას? საქართველოში არჩევნების შედეგების მიხედვით პარტიები იღებენ დაფინანსებას მიღებული ხმების პროპორციულად. კი ბატონო. ეს დაფინანსება ხორციელდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ანუ ყველა მოქალაქე, რომელიც იხდის, გადასახადებს სახელმწიფო ბიუჯეტში, ვიგულისხმოთ, რომ აფინანსებს ამ პარტიებს. სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება ხდება პირდაპირ არჩევნების შედეგების მიხედვით. კი ბატონო. ესე იგი, ამავე დროს წარმოვიდგინოთ შემთხვევა, როდესაც მოქალაქე მაგალითად მივიდა, ან არ მივიდა საერთოდ არჩევნებზე, არ მივიდა არც ერთ პარტიას არ დაუჭირა მხარი. ესე იგი, არ ეს პარტიები, რომლებიც აქ მონაწილეობენ, არ სარგებლობენ მისი მხარდაჭერით. ამავე დროს თუ ეს მოქალაქე იხდის გადასახადებს ბიუჯეტში. კი ბატონო. ის აფინანსებს ამ პარტიას, ანუ აფინანსებს იმას, ვინც მას არ მოწონს. ესმით. ესე იგი, რამდენად სამართლიანია, ხო, ბეტყვით, რომ ცხადია, ეს არ არის სამართლიანი, ესე იგი, ეს არის იმ ადამიანის ფული, რომელიც მზად არის, რომ ეს პარტიები შეცვალოს. ან მე მხარ დაუჭირე რომელიღაც პარტიას, რომელმაც ვერ მიიღო საერთოდ დაფინანსება, ან მცირე ნაწილი მიიღო, მაშინ როცა მე უჭერდი ამ პარტიას და ესე იგი აღმოჩნდა, რომ ამ ფულის დიდი ნაწილი წავიდა სხვაგან, რა. უნდა შეგაწყვეტინოთ, ბოდიშს გიხდით, თუ შეიძლება აქვე, რადგან თემასთან არის უშუალო კავშირი, შესაძლებელია ჩვენი მოქალაქეების გარკვეულმა ნაწილმა არ იცოდეს, რომ დაფინანსებას იღებენ ასევე ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც შესაძლებელია საკანონმდებლო ორგანოში დასაქმებულთა მომუშავეთა შორის საერთოდ არ იყვნენ, ანუ პარლამენტში არჩეულთა შორის. კი ბატონო, არჩეულთა შორის არ იყოს. ამ შემთხვევაში მონაწილეობა თქო, ვთქვი, ასე ვთქვათ, არჩევნებში გარკვეული შედეგების მიღება, რომელიც არ გულისხმობს იმას, რომ გინდა თუ არა არჩეულია. კი ბატონო. რაღაცა დონეზე მიიღო, ასე ვთქვათ, ხმები და ასე შემდეგ. დაახლოებით როგორია მათ ბიუჯეტის, რა ვთქვათ? მთლიანობაში ეს ბიუჯეტი სხვადასხვა ნაწილები აქვს ამ ბიუჯეტს, არის სადღაც 9 მილიონიდან 13-14 მილიონამდე, ესე იგი 4 მილიონი
სხვანაირად ნაწილდება ასე თქვა ტრენინგებისთვის და სხვა საარჩევნო მომზადებებისთვის ცენტრალიზებულად ასე თქვა სხვადასხვა პარტიებზე იხარჯება ან ამ ტიპის საჭიროებისათვის ყოველწლიურად და 9 დაახლოებით 9 თუ 10 მილიონი ეს არის უშუალოდ ამ პარტიებისთვის მიცემული თანხა. რა თქმა უნდა ეს არ არის ის თანხა რომელიც ასე თქვა ამ ბიუჯეტს ამიტომ მე კი არა ვარ წინააღმდეგი რომ ადამიანებმა დააფინანსონ პოლიტიკური პარტიები პირიქით მაგის მომხრევა რატომ გეტყვით, იმიტომ რომ ესე ადამიანები უნდა მონაწილეობდნენ პოლიტიკურ ცხოვრებაში. თუ ეს პარტია არის 10 კაცის პარტია და დანარჩენმა ხალხმა ან დააფინანსოს, არ დააფინანსოს და ეს თეატრი კი არ უნდა იყოს დემოკრატია, სადაც ან სპორტული შეჯიბრი, სადაც ასპარეზობენ ასე ქვა სპორტსმენები და ხალხი არის მაყურებელი. დემოკრატია ეს არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მაყურებელი არ აყავს. ანუ ის ხალხიც მონაწილეა, გასმით თუ ის მონაწილეა, მაშინ ცხადია, რომ მან რაღაც გარკვეული წვლილი უნდა შეიტანოს თავის შესაძლებლობების ფარგლებში. ზოგმა შეიძლება ფინანსურად, ზოგმა შეიძლება სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ენერგიის და რესურსების დახარჯვით და ასე შემდეგ, რა. მაგრამ ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მასიურად ხალხი არის გაერთიანებული ამ პარტიებში და მონაწილეობს პოლიტიკურ ცხოვრებაში. თუ ეხლა პოლიტიკური ცხოვრება შემოფარგლა იმით, რომ პარლამენტში აირჩევს ვიღაცას და მე ისინი პარლამენტში თავისთვის ლაპარაკობენ და ამ ხალხთან პრაქტიკულად საქმე არ აქვთ. კი ბატონო. ხადია, რომ ეს ხალხი და ეს ამომრჩეველი ერთმანეთისგან დაშორებულია. და ტრადიციულად, როცა მაგალითად აი სახელმწიფო ფინანსების პრინციპები შემოვიდა, ამის მხარდამჭერები იყვნენ უფრო მემარცხენე პარტიები, ანუ საშუალო ან დაბალ შემოსავლიანი მოქალაქეების მხარდაჭერის მქონე პარტია. მაგალითად ისეთი, როგორც არის ჩვენი სოციალ-დემოკრატები საქართველოს განვითარების. მე გულისხმობ ევროპული ტიპის პარტიებს, სადაც აი ეს თანამედროვე ტიპის პარტიები უფრო სწორად აი პოსტთანამედროვეობამდე, აი ბოლო 20 წლამდე კი ბატონო, ფუნქციონირებდნენ ეფექტურად აი ინდუსტრიული საზოგადოების სათვის დამახასიათებელი ტიპის პარტიები. სადაც ამ პარტიების სახელმწიფოებრივი დაფინანსება დამოკიდებული, ესე იგი, იმიტომ იყო შემოღებული, რომ კერძო დაფინანსების შემთხვევაში, კერძო პირების დაფინანსების შემთხვევაში, თქვათ ეგრეთ წოდებულ მემარჯვენე პარტიებს, ან მსხვილი კაპიტალის პარტიებს, ან ასე ვთქვათ, კონსერვატული ფეოდალური ტიპის, ფეოდალების მხარდაჭერის მქონე პარტიებს, ან არისტოკრატიის მქონე, ასე ვთქვათ, შეგო ფეოდალიზმი აღარ იყო, ყოფილი ფეოდალების უფრო მაღალი დაფინანსება ჰქონდათ ამ თავის წევრებისგან, თავის მხარდამჭერებისგან და ამათ თუ ჰქონდა თქვა და მუშათა კლასი და რაღაც, ამათ დაბალი აქვთ ხო შემოსავლები, ან მინიმალური, ან საშუალო დაბალი, მაგრამ ინტელიგენცია დაუშვათ საგანმანათლებლო სფერო და რაღაც ძირითადად რაც იყო, თუმცა არა მხოლოდ ცხადია, მაგრამ მე გეუბნები, თქვა მასიურად ასეთი იყო ეს მხარდაჭერა და ამდენად იგულისხმებოდა, რომ აი ეს მასიური მხარდაჭერა რაღაცნაირად აისახებოდა უკეთ ბიუჯეტის გავლით ამ მთელი მოსახლეობის მხარდაჭერით და არა კონკრეტული შემოწირულობებით. კი ბატონო. ეხლა გარკვეულ პერიოდში ამ შეასრულა პოზიტიური როლი, მაგრამ ბოლო 30-40 წლის განმავლობაში რადიკალურად შეიცვალა რაღაცები მთელ მსოფლიოში. მაშინ როცა ჩვენთან დაიწყო ამის ფორმირება და შემოვიდა ეს პარტიების დაფინანსება. ეხლა რაც გითხარით, ეგ ამაში ეს რო უსამართლო, ამას თქვენც და ყველა დამეთანხმება, რომ თუ არ მინდა რომ ამას მხარი დაუჭირო, ფული რატო უნდა გადავიხადო ამის მხარდასაჭერად და ვიღაც. კი ბატონო. ეხლა ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ შემოგვაქვს ასეთი ალტერნატივა, გეტყვით ხო ბარემა რა ეს? ხადია, სწორედ ეს იყო შეკითხვა, რას გულისხმობს თქვენი ინიციატივა. თუ ადამიანს უნდა მან დაუჭიროს ფინანსურად მხარი, ოღონ როგორ დაუჭიროს რა? ყოველწლიურად ნუ ჯერ შეიძლება მე 4 წლის წინ მომწონდა რომელღაც პარტია, მე ხომ 4 წლის წინ კი არა, შაშან მომწონდა, წელს აღარ მომწონს, ასე იგი მის მოქმედება, ან 1 წლის შემდეგ კიდე არ მომწონს და მომწონს სხვა, ან ახალი პარტია გაჩნდა, რომელიც არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია და ეს არის ის პარტია, სადაც მე წევრი ვარ, მინდა ამის მხარდაჭერა და ასე შემდეგ, ხო? როგორ შემიძლია მე ეს განვახორციელო? ძალიან მარტივად, ყოველწლიურად ყველა იმ ადამიანმა, რომელიც იხთის გადასახადებს, ნუ თქვენს იხთით ხო საშემოსავლო გადასახადს, არა? აი ამ გადასახადების რაღაც წილიდან დგება ის 10 მილიონი, რომელიც მე გითხარით, ხო? ესე იგი ბიუჯეტიდან. ამიტომ ამ ადამიანებმა თვითონ რომ მიუთითონ ყოველწლიურად პარტია, რომლის დაფინანსებასაც ისინი მიიჩნევენ მიზან შეწონილად, შესაბამისი წილი მათი გადასახადებისა შეიძლება წავიდეს პირდაპირ ამ პარტიის დაფინანსებაზე.
ვისაც ისინი მიუთითებენ. მაგალითად, თქვენ მიუთითებთ სოციალ-დემოკრატები, არა? სოციალ-დემოკრატების ანგარიშზე წავა, თქო თქვენი საშემოსავლო გადასახადის ის წილი, რაც მიდიოდა პარტიების დაფინანსებაზე. ეს კი არ უნდა გაიზარდოს, რაც არის. კი ბატონო. მაგრამ თქვენ არავინ არ გინდათ, რომ დააფინანსოთ. არავინ არ მოგწონთ. ასეთ შემთხვევაში არსად არ წავა თქვენი საშემოსავლო გადასახადის შესაბამისი წილი, უბრალოდ პარტიების დაფინანსება შემცირდება. Ya tu magalitat iqo 10 milioni, sheloba gaxtes 2 milioni, 1 milioni. Zogiert kveqanashi khar randomedats me maqs informatsia, rodesats aseti tsesebi ikna shemugebuli, alen seriozulot shemtsirda partiebis dafinanseba byudzhetidan, imetoro adamianebis mishnolovma ratsilma uari ganatskhada, romelme partia amoerchia da is darcha ogonis pul byudzhetshi da ravitsme sabavsho bags da imas ჯანდაცვას და რაღაცას მოხმარდა რა, რაც ბიუჯეტი ხმარდება, ასე ვთქვათ, საჯარო სიკეთეების, საჯარო პროდუქტის წარმოებას. აქვე საინტერესოა რა შედეგს მოგცემს საერთო ჯამში დაფინანსების ამგვარი სისტემა. უფრო მეტად ეფექტურის და ეფექტიანი შეიძლება გახდეს იმ პოლიტიკოსთა საქმედება, განხორციელებული ვთქვათ, გნებავთ იდეები, გნებავთ ინიციატივები. პირველ რიგში რა იქნება, ესე იგი თქვენ ხარს დაუჭერთ იმ პარტიას, რომელთანაც თქვენ გძნობთ იდეოლოგიურ სიახლოვეს, ხო? ესე იგი, ის პარტიაც დაინახავს, რომ არის ადამიანების გარკვეული წილი, რომელიც მას მხარს უჭერს. კი ბატონო. ესე იგი, და მხარს უჭერს, ან ახალი პარტია ჩამოყალიბდა და დაინახავს ადამიანები უჭერენ მხარს, არ უჭერენ მხარს და ასე შემდეგ. თქვენ თუ გინდათ ამას მხარს დაუჭიროთ, ამას განახორციელებთ, ასე ვთქვათ, აი თქვენი ფინანსური გადაწყვეტილების საფუძველს. თქვენ თუ ასეთ გადაწყვეტილებას იღებთ, ესე იგი თქვენ ყოველწლიურად ყურადღებას აქცევთ ამ პარტიების მოქმედებას, რა, ანუ რაღაც წევრი ხართ მოგეწყვეტ. ან მონაწილეობთ, აკვირდებით როგორ მოქმედებს ეს და არ უცდით პირველი 4, ესე იგი პირველი არჩევნების შემდეგ მომავალ 4 წელს არ უცდით, რომ მერე გააკეთოთ არჩევანი. ეხლავე იწყებთ აქტიურობას. ეს პარტიებს, როგორც მოქალაქეებს, უბიძგებს, რომ დააკვირდნენ პარტიებს, როგორ ფუნქციონირებენ ისინი. ასევე პარტიებს უბიძგებს, რომ მოქალაქეებთან კონდეთ ურთიერთობა. ანუ მონაწილეობის ფაქტორს ეს გაზრდის. ახლა უფრო დეტალურად რა ვილაპარაკოთ, მე მგონი ნათელია, ხო, რაც თქვი. ასე ვთქვათ, ადამიანებს აკავშირებს პოლიტიკასთან, რაც აუცილებელია, აი მაყურებლის პოზიციიდან გადაყავს მონაწილის, მოთამაშის პოზიციაში, არა? სტადიონი რო წარმოვიდგინოთ და ფეხბურთელები კი არ თამაშობენ, ეს პარტიები ფეხბურთელებია და ხალხი არის მაყურებლები და ვიღაცას, ასე ვთქვათ, გულშემატკივრობენ, არა? აი ეს ხალხი თამაშობს თვითონ რა. ეს ხალხი ხდება მონაწილე ამ თამაშის. ესე იგი, რაც მაღალია მონაწილეობა, მით მეტია დემოკრატია, მით მეტია ამ ხალხის ინტერესების გათვალისწინების ალბათობა, არა? Ну, რაც არის ჩვენი მიზანი, ხო, დემოკრატიის მიზანი არის ხალხის მართლობა და ახლა თუ მოწყდა ხალხს ეს მართლობის მართველი ელიტა, რაც არის კრიტიკული, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, ეს მოწყვეტა არის კრიტიკული, ყველგან მოხდა ეს. ბოლო 20-30 წლის განმავლობაში ყველგან შემცირდა პარტიის უშუალო წევრთა მონაწილეობა, მაგალითად წევრთა რაოდენობა, მაგალითად ევროპულ ქვეყნებში. თუმცა იქ მოხდა ისეთი რამ, რომ ახალი ძლიერი პარტიები წარმოიშვენ, ან თქვა სოციალური მოძრაობები, რომლებიც მონაწილეობაზე არიან დაფუძნებულები. ჩვენთან ჩვენ ასეთ რამეს ვერ ხედავთ რა. როგორ წარმოგიდგენიათ სისტემა თავად, რომელიც ასე თქვა დააორგანიზებს ამ პროცესს? რა ეს ცდება, რა თქმა უნდა, ეს არ შემოიფარგლება ამ დაფინანსების წესით. ეს ცდება ამას, მაგრამ ნუ მხარდამჭერი იქნება, ასე თქვა, ამ ტენდენციისა, რაზეც მე ვილაპარაკე. სინამდვილეში თავარი საკითხი აქ არის, აი კიდევ ამ მეტაფორას გავიმეორებ, ასე ვთქვათ, შედარებას, აი მაყურებლისა და მონაწილის შედარებას. სადაც თავარია, რომ გაიზარდოს მონაწილეობის ფაქტორი და ეს შეიძლება გახდეს ამისი ხელშემწყობი. კი ბატონო. ასეთ და თავარი კი არის ის, რომ ხალხი უნდა ჩაერთოს რეალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში. რა შემთხვევაში ჩაერთვება ხალხი რეალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში? თუ ჩვენი პოლიტიკის დღის წესრიგის მთავარი თემა იქნება არა ის, რაც რამდენიმე თვეა, ან შეიძლება ერთი წელი სრულდება ახლა მალე, არა? Ну საარჩევნო სისტემა როგორი იქნება, რან ახლა მე ასე ვთქვათ, პოლიტიკის თეორიის პროფესორი გახლავართ უნივერსიტეტში და შეგვიძლია ამაზე ბევრი ვილაპარაკო, რა სისტემები არსებობს, როგორი კავშირი აქვს ამას წარმომადგენლობით მართლობასთან, მონაწილეობრივთან და პირდაპირ გეტყვით რა.
Ну, а ესეთი პირდაპირი კავშირი, რომ თუ იქნება ასეთი, მაშინ იქნება დემოკრატია, იქნება ასტრამი არ არსებობს. გასაგებია. ეს არის ძალიან მრავალფაქტორიანი და ფართო კონტექსტის მქონე ფენომენი. ეხლა ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკის დღის წესრიგი იყოს ის, რაც ამ ადამიანებს აწუხებთ. ყოველდღიური ცხოვრების პრობლემები, რომლებიც შემდეგ ტრანსლირდება, გადადის ასე ვთქვათ ეკონომიკურ პოლიტიკაში, სოციალურ პოლიტიკაში და ასე შემდეგ, რა. ჩვენთან ახლა აი მაგალითისთვის, რა. არის ასეთი რამ, რომ ახლა ანტიკრიზისული პროგრამაა, ხო? ჩვენ მივიღეთ 4.5 დაახლოებით მილიარდი სესხი ავიღეთ, რომელიც ძირითადად სოციალურ პრობლემებს ხმარდება. Ну, ან ეკონომიკას, მაგრამ რომელსაც ასევე პირველ რიგში სოციალური შინაარსი აქვს. ეს რას ნიშნავს? რომ ეს ფული დაიხარჯება, ну, ერთი ნაწილი იქიდან შეიძლება იყოს უფრო ეფექტური, თქვათ, ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით, მაგრამ ეს სოციალური ნაწილი ძალიან ეფექტურია, იმიტომ რომ ადამიანები თუ არ გადარჩებიან, შეიძლება ეგეთი რა ეკონომიკა გჭირდება, რა ესე. და მეორეს ერთი ამ ეკონომიკას ადამიანები ქმნიან. ჩვენი თავი სიმდიდრე არის ადამიანური რესურსი, არ არის გაზი, ნავთობი და ასე შემდეგ, რა. ეს ადამიანური რესურსი თუ არ გვექნა და ეს თუ არ იქნება ჯანმრთელი და განათლებული, ჩვენ თანამედროვე ტიპის მოდერნულ მაღალ შრომის ნაყოფიერებაზე დაფუძნებულ ეკონომიკას, რომელიც შეცვლის ჩვენ ცხოვრებას, რა, 3-ჯერ, 4-ჯერ უნდა გაუმჯობესდეს და ჩვენი ცხოვრება ნორმალურს რომ მიუახლოვდეს, ხო? კი ბატონო. შემოსავლების თვალსაზრისით მე არ ვლაპარაკობ რომ 10-ჯერ, როგორც მაგალითად ევროპულ ქვეყნებში არა, მინიმუმ 3-ჯერ, 4-ჯერ უნდა გაუმჯობესდეს. ეს საკითხები უნდა იყოს. საიდან მოვიდა ეს ფული? როგორ უნდა გადავიხადოთ ეს? თავრობას აი უნდა სახელმწიფომ ესე გააკეთოს, გახარეს უჯრაში კი არა აქვს ეს ფული. ეს რა ფულია? ეს ჩვენ ყველანი წავედით, ჩათვალეთ ბანკში, ვისესხეთ ფული და მე ერთხელ და ყველამ საერთო საქმისთვის გამოვიყენეთ. ჩვენ ვისესხეთ ეს ფული რა? აი ეს საკითხები, როგორ, ვინ, როგორ იხდის, რას ხმარდება, ჩემ ცხოვრებაზე ეს როგორი, ეს არის მთავარი საკითხი. და არა, ის შეთანხმება შესრულდა, იმას პოლიტპატიმ არ ქვია, ამას არ ქვია რა. აი ეს არის, ასე ვთქვათ, წასვლა იქიდან, იმ დღის წესრიგიდან, ანუ ხალხს ეგ არაინტერესებს. ხალხს აინტერესებს ცხოვრება. რომელიც არის საზოგადოებისთვის აქტუალური და დღეს რეალურად პრობლემაა. და ქვეყნისთვისაც რა, სხვა თემაში. რომ დაუბრუნდეთ საკითხს, რამდენიმე წუთში უნდა დავასრულოთ საუბარი. მე მინდა კითხოთ, როგორია კოლეგების განწყობა, რამდენ თხმაურიანი პროცესები შეიძლება გელოდეთ წინ და ზოგადად რა ეტაპზეა იდეა და ინიციატივა ახლა? ესე იგი, ინიციატივა შესულია პარლამენტში. ნუ მისი განხილვა დაიწყება. რამდენადაც გულწრფელად ელოდებით მხარდაჭერას? მე ვფიქრობ, რომ დიდი მხარდაჭერა არ ექნება. იმიტომ რომ მთელი რიგი პარტიები, რომლებიც ასე ვთქვათ დღეს არიან პოლიტიკურ ასპარეზზე, მიჩვეულიან ამ სისტემას, მათ იმედი არ ექნებათ. მათთვის ეს არის გარანტირებული ფული, ძალიან უხეშად რომ ვთქვათ. ბევრი არ არის შეიძლება ეგ, მაგრამ რაღაცა არის რა, ეს რაც ხელს უწყობს პარტიული სისტემის სწორედ ასეთად დარჩენას, როგორც არის. ოღონდ შეიძლება ესეთი პოლიტიკური პარტიები იღებენ მილიონ, რამდენიმე მილიონ დოლარს, რომლებიც არ არიან დღეს. არ არის ეგეთ. არ არის ესე, მაშინ გითხარით. ხო, გითხარით. სულ 10 მილიონი. რამდენი პარტია იღებს ახლობით, რომლებიც პროცესებს მოიწონ? არ მას, რამდენადაც მე მახსოვს, მე მგონი სადღაც 18 თუ 19 პარტია, რომელიც იღებს საერთოდ დაფინანსებას, მაგრამ აი ისეთები, რომლებიც არ არიან პარლამენტში, მაგრამ მიიღებენ დაფინანსებას, მიიღებენ მცირე დაფინანსებას, რაღაცა თქვა 70,000-80,000 წელიწადში. ეხლა ეს შეიძლება პარტიული საქმიანობისთვის ცოტაა, მაგრამ თუ იმ პარტიაში ორი ადამიანია, თქვა ცოლქმარი, ანუ ორი ძმა და რაღაცა, ხო? კი ბატონო. ეგრე არ აუშავს რა, გაიყოფენ და ხელფასად ექნებათ და ასე ვთქვით პროფესიად იქცა. ეს მე შეიძლება მიეკედლონ ვიღაცას, ბლოკში ჩაეწერებიან, არ მოთხოვენ იქ გამსვლელ ადგილებზე ჩაწერას. მაგრამ ბლოკში ჩაწერის გამო თუ გავიდა ეს პარტია ან მაღალი პროცენტი აიღეს. რეალური მაგალითებია, რაზეც თქვენ ყვებით დღეს. ეგეც რა, მე არ ვიტყვი მაგას. თქვენ თავის ფლოტ შეგიძლიათ ეგ ნახოთ, ეგ ყველაფერი საიტებზე დევს და შეგიძლიათ პროცესი. კი ბატონო, პროცესი როგორი იქნება, როგორ წარმოგიდგენიათ? მინდა კითხოთ. ეს უნდა იყოს, მაგას ვერ გეტყვით, როდის იქნება განხილული, ხო მოგეხსენებათ, რომ პრაქტიკულად დასრულებულია. იბეთანა. ასე ვთქვათ, საგაზაფხულო სესია საშემოდგომო არჩევნებამდე პრაქტიკულად არ იქნება. ესე იგი, საგანგებო სესია იქნება ალბათ.
სადაც ეხლა საკონსტიტუციო ცვლილებები არასაგანგებო, არამედ აი ამ სესიის ფარგლებში ალბათ იქნება მიღებული, მაგრამ შემდეგ ერთი საგანგებო სესია მაინც იქნება, რომელიც მიეძღვნება ცვლილებებს საარჩევნო კანონმდებლობაში, რომლებიც გამომდინარეობს კონსტიტუციაში მიღებული ცვლილებებიდან. ამდენად მე მგონია, რომ ფართო და შინაარსობრივი განხილვა ამ ინიციატივისა შეიძლება არც კი მოესწროს. თუმცა ამ საარჩევნო კანონმდებლობის განხილვისას, თუ მანამდე ჩვენმა კანონპროექტმა ვერ მოახერხა და ჩვენი კანონპროექტი, ასე ვთქვათ, აი დროის გამო ვერ მოხვდა კომიტეტებზე და პლენარულებზე, აი ამ დროის სიმცირის გამო, ჩვენ ყველა შემთხვევაში აი ამ საარჩევნო კანონმდებლობის განხილვის დროს, რაც აუცილებელია, ესეა ვიზმის რო არ უნდადეს, მაინც უნდა მიიღო, თორე არჩევნები ვერ ჩატარდება, მარტო საკონსტიტუციო ცვლილებები არ უშველეს. Ну საარჩევნო კანონში ცვლილებების დროს ამ საკითხს ჩვენ მაინც დავაყენებთ და რაც თავარია, ამ საკითხს ჩვენ არ ვაყენებთ ამ არჩევნებისათვის. ჩვენ ამას დავაყენებთ საარჩევნო კამპანიას წარემართება, საარჩევნო კამპანიის დროსაც დავაყენებთ ამ საკითხს, მიმართოთ საზოგადოებას, როგორ ურჩევნიათ მათ, მათ ურჩევნიათ, რომ მონაწილეობაზე აგებული პოლიტიკური გაერთიანებები იყოს საქართველოში, სადაც ხალხი მონაწილეა, ხარდამჭერია და აქტიურია, თუ სადაც ხალხი მაყურებელია და დამფინანსებელია. კოლეგების განწყობაზე მინდა გკითხოთ აუცილებლად, რამდენად მიიღეთ მათგან? ვერ არაფერი, ცოტა მე რამდენიმე ორი გუშინ წინ შევიტანეთ ეს ბიუროზე იქნება განხილვა და როგორც გითხარით აი პარლამენტზე შე, თუმცა მე ვფიქრობ, ეს ისეთი თემა არის, რომელიც აქტუალიზება მოხდება. ახლა ის ჩაივლის საკონსტიტუციო ცვლილება, შემდეგ ჩაივლის შესაბამისი ცვლილებების გადატანა საარჩევნო კანონმდებლობაში და აუცილებლად უკვე აი ამ დისკურსში ეს ადგილს დაიკავებს რა. რაგვარი ტიპის, რანაირი ტიპის პარტიები უნდა იყოს, რა სამობენ ეს პარტიები, როგორი ტიპის პარტიებად ფიქრობენ თავისთავად, რანაირად უნდა ჩამოყალიბდეს. ჩვენ გვაქვს მაგალითად ჩვენი შეხედულებები და ვფიქრობთ, რომ ფართო მონაწილეობის გარეშე ჩვენ არც გვაინტერესებს ესე, რომ ახლა ვიყოთ და რაღაცა ასე ვთქვათ სცენაზე ვიყოთ და მაყურებლები გვყავდეს. ჩვენ გვინდა, რომ ერთად წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ამ მდგომარეობიდან ვერ გამოვალთ. თუ ხალხი არ არის ამ პოლიტიკის შემოქმედი, ცალკეული ჯგუფები ამას ვერ გააკეთებენ, ვერ შეცვლიან ამ ცხოვრებას. უღრმესი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. გისურვებთ წარმატებები. ღია ეთერში უსმენდით გია ჟორჟოლიანს, პარლამენტის წევრ, სოციალ-დემოკრატების წარმომადგენელს, რომელიც საუბრობდა იმ ინიციატივის შესახებ, რომელიც პარტიების დაფინანსების წესის ცვლილებას გულისხმობს დღეს საქართველოში. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა სტუმრობისთვის. დღის